მოდერნ ბალეტი მოძრაობის თეატრის სცენაზე არაძალადობა სოციალური პრობლემა ამჯერად ქორეოგრაფიულ წარმოდგენაში ინაცვლებს. თეატრი პრემიერისთვის ემზადება. პირველად იყო სიტყვა და არ ქომია და მე გეუბნებით რომ პირველად იყო ქალი. და მერე იყო ყველაფერი დანარჩენი და ეს სიტყვა არის ქალი. ქალები თანამედროვე საზოგადოებაში, წარსულით და მომავლით. კახა ბაკურაძე სუსტ სქესს ძლიერზე კიდევ უფრო წინ აყენებს და რეალური სამყაროს მოდელს სცენაზე ქორეოგრაფიული ხერხებით წარმოაჩენს. ყველაფერი შეუძლიათ ჩვენგან განსხვავებით უფრო მეტის ამტანები არიან, აქტუალური ტიპია ეხლა, რომ მატრიარქატი, რომელიც დიდი ხნის უკან დაიწყო და ეხლა კრიფავს თავის ძალას. მატრიარქატის იდეის და ქალების როლის გადმოსაცემად კახა ბაკურაძემ 6 განსხვავებული ასაკის ქალი შეკრიბა. ახალ წარმოდგენას კი საფუძვლად რეალური სტატისტიკა და ამ სტატისტიკის შედეგები დაუდო. პირველ რიგში არის არაძალადობას, ეს ძალიან აქტუალური არის და იმედია, რომ ეს სათქმელი იქნება ისეთი მსუყე. მოძრაობის თეატრის ახალი წარმოდგენისთვის სპეციალურად დაიწერა მუსიკაც. რამდენიმე ჟანრის ერთობლიობით და განსხვავებული ჟღერადობით კომპოზიტორმა მუსიკალურ ჯგუფთან ერთად განსხვავებული ხასიათის ქალების აუდიო ვერსია შექმნა. მივიღეთ სხვადასხვა ხასიათები, ანუ შეიძლება ითქვას, რომ დიდი რაღაც ერთი უკიდურესობა მეორე უკიდურესობამდე ადვილად შეგვიძლია მივიდეთ. უარყოფითი უნდა ამოვიდეს აი აქამდე თავიდან, მერე თავიც იქნება აბსოლუტურად შავი. ჯერ ისევ დამუშავების პროცესშია ექვსივე ქალის სასცენო სახე. მოცეკვავეები ინფორმაციას მაყურებლამდე სიტყვების ნაცვლად ბოდი არტის დახმარებით მიიტანენ. კაცები მიხვდებიან როგორ უნდა მოეპყრონ ქალებს. არაფერს არ ვიძახი იმ ტიპებზე, რომლებიც ისევ სიბნელეში ცხოვრობენ და ისევ გამოქვაბულში არიან და გონიათ რომ ქალი მონაა რა. თვითონ არიან მონები. ამ მოწოდებით კახა ბაკურაძე მამაკაცებს მოძრაობის თეატრში დახვდება. ძლიერი ქალების ცეკვა კი პირველად 27 მარტს შესრულდება.